1979 წლის 18 დეკემბერს გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურმა ასამბლეამ ქალთა მიმართ დისკრიმინაციის ყველა ფორმის აღმოქმედის კონვენცია მიიღო. 1994 წელს კონვენცია საქართველოს შეუერთდა. მე-18 მუხლის მიხედვით მონაწილე სახელმწიფოებმა გაერთიანებული ერების ორგანიზაციის გენერალურ მდივანს კომიტეტში ყოველი 4 წლის მერე და შემდგომში განსახილველად საკანონმდებლო, სასამართლო, ადმინისტრაციული და სხვა ღონისძიებების შესახებ ანგარიში უნდა წარუდგინონ. 2012 წელს საქართველოს მთავრობამ კომიტეტს წარუდგინა მე-4 და მე-5 პერიოდული ანგარიში საქართველოს მიერ კონვენციის შესრულების შესახებ. ქალთა უფლებებსა და გენდერულ საკითხებზე მომუშავე 12 ორგანიზაციამ და სამა ქალთა ქსელმა ალტერნატიული ანგარიში მოამზადა. ანგარიშის შემუშავებას კოორდინაცია ქალთა საინფორმაციო ცენტრმა გაუწია. ანგარიში მომზადა გაეროს ქალთა ორგანიზაციის ტექნიკური მხარდაჭერით. ჟენევაში გამგზავრებამდე ქალთა საინფორმაციო ცენტრმა არასამთავრობო ორგანიზაციების ფორუმი გამართა. ფორუმში მონაწილე ორგანიზაციების წარმომადგენლებმა შეიმუშავეს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვის კომიტეტის 58 სესიაზე წარსადგენი რეკომენდაციები. On National Machinery for the Advancement of Women, we would like to highlight that government of Georgia expressed the Euro-political will to implement gender policy. ჟენევაში ჩასვლისთანავე ქალთა საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა ელენე რუსეცკაიამ მზადება დაიწყო CEDAW კომიტეტის წევრების წინაშე მოხსენებით გამოსასვლელად. საქართველოდან ჩასული არასამთავრობოებისთვის კომიტეტში მოხსენების გასაკეთებლად 10 წუთი იყო განსაზღვრული, მაგრამ ორგანიზაციები ემზადებოდნენ ასევე არაფორმალური შეხვედრისთვის. არასამთავრობო ორგანიზაციების, ქალთა საინფორმაციო ცენტრის, ზიანის შემცირების საქართველოს ქსელის, ასოციაცია HERA 21-ს და კავშირი საფარის წარმომადგენლები მოსამზადებელ ტრენინგს დაესწრნენ. ტრენინგი აზია-პასიფიკის ჯგუფის წევრებმა გამართეს. მერე წამოვა შეკითხვების რაუნდი, უცბად და პასუხები, შეიძლება რომ თუ არ გაკუთხა რომ მერე დაწერილობით მოგაწვდი და ბოლოს არის მარტო ჩვენი ომბუდსმენი ჩამოვიდა, იმათი არ ჩამოვიდა. სუდი ის არის რომ ყველაფრის ამისთვის გამოყოფილია მარტო 1 საათი სამყაროს და არის ძალიან ცოტა დრო. მასწავლებელ შტოში სისტემის შექმნა, ანუ არა გვაქვს სისტემა, არანაირი აღსრულების მექანიზმებია. სისტემა აღმასრულებელ შტოში არ დახვეწეს, ანუ ესეთი მესიჯი გვაქვს, აზრი არაფერს არ აქვს. ანუ ეს ორი არის რომ 2 წელიწადში მოითხოვენ, აი აქ რა ხდება, ამაზე ინფორმაცია. მონაწილეებმა ერთმანეთს კომიტეტის წევრებისთვის გამზადებული მოხსენებების ტექსტი გააცნეს. ზეპირი მოხსენებები შეიცავდა ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიცაა ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა, ეროვნული ინსტიტუციური მექანიზმი, ქალთა მიმართ ძალადობა, იძულებით გადაადგილებულ ქალთა პრობლემები, ნარკომომხმარებელ ქალთა პრობლემები, LGBT ქალების პრობლემები, ადრეული ქორწინებები და შრომითი უფლებები საქართველოში. IDP women have problems of housing, especially finding proper housing conditions or legalization of their property. ფაქტურად არ არის მთავრობის მიერ ხალდაჭერილი ჯანმრთელობის სერვისები, რომელზეც ქალ ნარკოტიკების მომხმარებლებს ხელი მიუწვდათ. ასევე ფეხმძიმე ქალ ნარკოტიკების მომხმარებლები არ იღებენ ასეთ სერვისებს. ასევე ისინი არიან ძალიან დიდი მსხვერპლი ძალადობის, დისკრიმინაციის და სოციალური სტიგმის. ჟენევაში გაეროს შტაბ-ბინაში შედგა დახურული არაფორმალური შეხვედრა არასამთავრობოებსა და კომიტეტის წევრებს შორის. შეხვედრას ფასილიტაცია გაუწია საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წარმომადგენელმა თამარ დეკანოსიძემ. კომიტეტის წევრებმა ერთხმად აღნიშნეს ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ შესრულებული მნიშვნელოვანი სამუშაო და ამავდროულად დაინტერესდნენ თუ რამდენად კოორდინირებულად მუშაობს სახელმწიფო ამ თემაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციებთან.
ვახსენეთ, რა თქმა უნდა, სამშვიდობო პროცესებში ქალთა მონაწილეობის საკითხი. 13-25 რეზოლუციის სამოქმედო გეგმის შესრულებაც თავისთავად ამ საკითხთან არის დაკავშირებული, რადგან ერთ-ერთი მიმართულებაა ეს გეგმის და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც გამოიყო და შემდეგ უკვე კომიტეტის წევრების მხრიდან განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია, ეს იყო იძულებით გადაადგილებული ქალები და კონფლიქტის მიმდებარე ტერიტორიებზე მცხოვრები, კონფლიქტის რეგიონის მიმდებარე ტერიტორიებზე მცხოვრები ქალები და ბავშვები. და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვახსენეთ ერთი, რაც თვითონ რა ყველაზე დიდი გამოწვევა, ეს არის ფსიქოსოციალური დახმარება. Because we received a lot of information from NGO representatives. ვფიქრობ, რომ საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციებისა და კომიტეტის წევრებს შორის ურთიერთობა საკმაოდ კარგი ფაქტია, რადგან ჩვენ ვიღებთ უამრავ ინფორმაციას არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისგან. მინდა აღვნიშნო ქალთა საინფორმაციო ცენტრის მიერ ჩატარებული სამუშაო, მათგან უამრავი მასალა მივიღეთ. ვფიქრობ, რომ კომიტეტისა და არასამთავრობო ორგანიზაციების მიზნები მსგავსია, დაიცვას და განახორციელოს ამ კონვენციის ყველა მუხლი. შესაბამისად, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ ერთად. Briefing with NGO from Georgia and there was a question whether მე ვესწრებოდი ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების ბრიფინგს. იქ იყო კითხვები, მასალები და მსჯელობა ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, რაც იძლეოდა შესაძლებლობას შევქმნოდა წარმოდგენა საქართველოში გენდერული თანასწორობის მდგომარეობის შესახებ. მინდა აღვნიშნო, რომ ბრიფინგი ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციებთან ძალიან პროდუქტიული და შემოქმედებითი იყო. გაეროს შტაბ-ბინაში არასამთავრობოებისთვის დაგეგმილ ბრიფინგზე სიდო კომიტეტის წევრებმა მოისმინეს საქართველოში მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციების ზეპირი მოხსენებები ქვეყანაში ქალთა უფლებების კუთხით შექმნილ მდგომარეობაზე. კავშირის საფარის წარმომადგენელმა ყურადღება გაამახვილა ქალთა სიღარიბეზე და შრომით უფლებებზე, ასევე LGBT ქალებზე. ასოციაცია HERA 21-ის წარმომადგენელმა ბავშვთა ქორწინებაზე, აბორტების რიცხვსა და სქესით განპირობებულ სელექციურ აბორტებზე ისაუბრა. ამ საკითხების მიმართ არ არსებობს ერთობლივი შემუშავებული სტრატეგია, რომელიც რეპროდუქციული ჯანმრთელობის საკითხებს განიხილავს ოჯახის დაგეგმვის სერვისებთან ერთად. არ არის ხელმისაწვდომობა განსაკუთრებით სოფლად ცხოვრები და მთიან რეგიონში ცხოვრები ქალებისთვის, არ არის ხელმისაწვდომი კონტრაცეფცია და არ არის შექმნილი ალტერნატივა, რომელიც ხელს შეუწყობს აბორტის რაოდენობის შემცირებას საქართველოში. ზიანის შემცირების ქსელის მომხსენებელმა ყურადღება გაამახვილა ნარკომომხმარებელ ქალებთან დაკავშირებულ საკითხებზე. ქალთა საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელმა ელენე რუსეცკაიამ ყურადღება გაამახვილა გენდერული მექანიზმის აუცილებლობის შესახებ საქართველოში. მისი აზრით, ქვეყანაში გენდერული მექანიზმი მოუწესრიგებელია. კანონით არ არის განსაზღვრული ქალთა პოლიტიკური ჩართულობის აუცილებლობა, რის გამოც გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე ქალთა მონაწილეობა არის დაბალი. არასამთავრობოებისთვის კომიტეტში მოწყობილ მოსმენას მთავრობის დელეგაცია მთელი შემადგენლობით დაესწრო. კომიტეტის მეცხრე შეკითხვის შესახებ, რომელიც ეხებოდა მონაწილეობას პოლიტიკურ და საზოგადოებრივ ცხოვრებაში და გადაწყვეტილების მიღების პროცესში, გსურს განვაცხადოთ, რომ ქალთა წარმომადგენლობა გადაწყვეტილების მიმღებ ორგანოებში ძალზე დაბალია, ასევე დაბალია ქალთა მონაწილეობა სამშვიდობო მოლაპარაკებებში. ეს გამოწვეულია პოლიტიკური ნების არარსებობითა და გადაწყვეტილების მიმღებთან დაბალი ინფორმირებულობით, მცირე გამონაკლისების გარდა. ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ უნდა გაიზარდოს ქალთა მონაწილეობა, როგორც პოლიტიკაში, პარლამენტში იქნება ეს თუ აღმასრულებელ რგოლში, აქ ორი აზრი არ არის. ამაზე ზრუნავს უკვე სახელმწიფო და როგორც საკანონმდებლო დონეზე ჩვენ უკვე რამოდენიმე გადაწყვეტილება მიღებულიც გვაქვს, მაგრამ ამას დაჭირდება ალბათ გაძლიერება მომავალში, მაგრამ ამის საფუძველი რომ უკვე არსებობს დღევანდელ ხელისუფლებასაც პოლიტიკური ნება გააჩნია, ამან ეს დადასტურდა მე მგონი ბოლო ადგილობრივი არჩევნებითაც, სადაც აიწია, არ არის საკმარისი, მაგრამ აიწია რაოდენობა პოლიტიკაში მოღვაწე ქალბატონებისა 83-მდეა მაჟორიტარების ჩათვლით. For the committee's work, the NGO
კომიტეტის მუშაობისთვის არასამთავრობო ორგანიზაციების ანგარიშები მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან როდესაც ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას სახელმწიფოსგან, ჩვენთვის ძალიან რთულია იმის შეფასება, თუ რა დარჩა ანგარიშის მიღმა. რის შესახებ არ გვაქვს ინფორმაცია, რა პრობლემები არსებობს რეალურად. შესაბამისად, ვფიქრობ, რომ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები კარგად იყვნენ მომზადებული ანგარიშების კუთხით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ანგარიშები უნდა იყოს საიმედო. ამ შემთხვევაში ანგარიშებს თან ახლდა წყაროები და იყო ძალიან სანდო. ასევე პრეზენტაციები იყო ძალიან მიზნობრივი. ვფიქრობ, საქართველოს არასამთავრობო ორგანიზაციები ერთგვარი კარგი მაგალითია იმისა, თუ როგორ ეფექტურია, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები მუშაობენ ერთად. კიდევ ერთი ანგარიში წარდგენილი იყო კომიტეტში სახალხო დამცველის აპარატის მიერ, რომელიც ომბუდსმენის მოადგილემ პაატა ბელქაძემ წარადგინა. ყურადღება გამახვილდა 4 ძირითად მიმართულებაზე, ეს არის ადრეულ ასაკში ქორწინებები, ქალთა მიმართ ძალადობა და მისი გახშირებული ფორმები, ქალთა პოლიტიკური თანამონაწილეობა და ამ მიმართულებით იქნა გაშლილი, ასე ვთქვათ, ჩვენი მოხსენება. დღეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კომიტეტის ბევრი წევრისგან სწორედ ის კითხვები იქნა დასმული, რასაც სახალხო დამცველი თავის წლიურ საპარლამენტო ანგარიში და კომიტეტის მიმართ გამოგზავნილ მოხსენებაში ამახვილებდა ყურადღებას. გაეროს ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოქმნის კომიტეტში შედგა საქართველოს მთავრობის მიერ წარდგენილი მე-4 და მე-5 გაერთიანებული პერიოდული ანგარიშების განხილვა. წარდგენილი გაერთიანებული ანგარიშების განხილვა საქართველოსდან 29 კაციანი დელეგაცია დაესწრო მანანა კობახიძის ხელმძღვანელობით. საქართველოს მთავრობის მიერ წარდგენილი გაერთიანებული ანგარიში საქართველოს პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭოს კოორდინაციით შემუშავდა. საკანონმდებლო, აღმასრულებელი და სასამართლო ხელისუფლების ორგანოების წარმომადგენლები 5 საათის განმავლობაში პასუხობდნენ კომიტეტის წევრების მიერ დასმულ შეკითხვებს. ჩვენი უწყების მიმართულებით მაგალითად იყო კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რა კეთება კონფლიქტი დაზარალებული რეგიონების მიმართულებით და ასევე ხალხთაშორისი სახალხო დიპლომატიის კუთხით ქალების მონაწილეობით. აქ ჩვენ აღვნიშნეთ, რომ მაგალითად ჟენევის მოლაპარაკებები არის მნიშვნელოვანი მექანიზმი, სადაც განიხილება ადამიანის უფლებების და მათ შორის ქალთა უფლებების დარღვევა ოკუპირებულ რეგიონებში და ამაზე ქონდა საუბარი, რა უნდა გაკეთდეს ამ მიმართულებით. ასევე ვისაუბრეთ ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი ქალებს შორის განათლების მნიშვნელობაზე, ადრეული ქორწინების, ოჯახური ძალადობის და სხვა მსგავსი სოციალური გამოწვევების შესახებ ცნობიერების ამაღლებაზე და პრინციპში მივახილეთ ყველა სფეროში არსებული მდგომარეობა. არაერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი განვიხილეთ დაწყებული ქალთა რეპროდუქციული უფლებებით, დასრულებული თანაბარი ანაზღაურების უფლებით ქალთა და მამაკაცთა შორის. ასევე განვიხილეთ მთელი რიგი საკითხები, წამოიჭრა გერიატრიული თემა, ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე სკოლამდელი ასაკის ბავშვთა აღზრდის საკითხები. აბორტის რეგულაციები ცალკე იქნა და სელექციური აბორტის თემა ცალკე იქნა განხილული და ვფიქრობთ, რომ მაქსიმალურად არსებული დროის რესურსის გამოყენებით ქართულმა მხარემ გასცა პასუხი ყველა იმ კითხვას, რომელიც იყო დასმული. ეროვნული ინსტიტუციური მექანიზმი, ანტიდისკრიმინაციული კანონი და ქალთა პოლიტიკური მონაწილეობა ეს ის საკითხებია, რომლითაც კომიტეტის წევრები ყველაზე მეტად დაინტერესდნენ. მათ მოიწონეს საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯები ნორმატიული და სამართლებრივი ბაზის დარეგულირებაში, გენდერული თანასწორობისა და დისკრიმინაციის დაუშვებლობის მექანიზმების შემუშავებაში. იმედი გამოითქვა, რომ ეს ქმედებები გაზრდის ქალთა ძირითადი სამი ჯგუფის, იძულებით გადაადგილებული ქალების, პატიმარი ქალების, განსაკუთრებით ნარკოდამოკიდებული ქალების და LGBT პირების დაცვას. ექსპერტებმა სხვა საკითხებიც დააყენეს, მათ შორის ქალთა მართლმსაჯულებაზე ხელმისაწვდომობა, განსაკუთრებული ზომების გამოყენება გენდერული უთანასწორობის აღმოსაფხვრელად საზოგადოებაში და პოლიტიკურ ცხოვრებაში. მე ვფიქრობ, მნიშვნელოვანი იქნება საბოლოო დოკუმენტი, რომელსაც შეიმუშავებს კომიტეტი, სადაც ასახული იქნება კონკრეტული რეკომენდაციები, როგორც დელეგაციის ხელმძღვანელმა ბრძანა, ჩვენ განზრახული გვაქვს ძალიან აქტიური თანამშრომლობა გავაგრძელოთ კომიტეტთან და მათ მიერ შემუშავებული რეკომენდაციების იმპლემენტაციაზე, რათა
კიდევ უფრო მეტი პროგრესი ვაჩვენოთ სხვადასხვა მიმართულებით შემდეგი განხილვების დროს. დისკუსიიდან, კითხვებიდან გამომდინარე ისინი დადებენ საბოლოო დასკვნებს და რეკომენდაციებს და ეს არის 23 ექსპერტი მსოფლიო დონის, რომელიც მუშაობს საქართველოზე ეს 2 დღე. ამიტომ რა ის დასკვნები და რეკომენდაციები არის სტრატეგიული მნიშვნელობის პოლიტიკის ფორმირებისთვის. და ჩვენ არ მოგვეცემა შესაძლებლობა რომ ეს რეკომენდაციები გქონდეს ახალი კიდევ 4 წლის მინიმუმ 4 წლის განმავლობაში, მაგრამ თუ ისე მოხდა რომ თქვა 4 წლის შემდეგ ის რეკომენდაციები ისევ გასახორციელებელი არის და არ არის გათვალისწინებული, ეს ძალიან ცუდი ინდიკატორი იქნება. ანუ ქვეყანა სერიოზულად არ აღიქვავს მაშინ მთელ ამ პროცესს. Well prepared that they sometimes also answered question we didn't really ask. მთავრობა დიდი დელეგაციით იყო წარმოდგენილი და თითოეული მათგანი ცდილობდა ამომწურავად მოეწოდებინათ ინფორმაცია თუ რა გაკეთდა მათ სფეროში. ვფიქრობ ეს იყო დიდი და კარგი დელეგაცია. ჩვენ გვქონდა ძალიან კარგი დისკუსია. ასევე ვფიქრობ, რომ ჩვენ შევძლებთ რამდენიმე დიდი რეკომენდაციის მოწოდება საქართველოსთვის. ჩვენი იმედი გვაქვს, რომ ისინი განხორციელდება. საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში არსებული საერთაშორისო სტანდარტების განხორციელების და ეროვნულ დონეზე ადამიანის უფლებების დაცვის ეფექტური მექანიზმების შექმნის ვალდებულება აქვს. ადამიანის უფლებათა სფეროში საქართველო აქტიურად თანამშრომლობს გაეროს ადამიანის უფლებათა სააგენტოებთან, ევროსაბჭოსთან და ევროპის უშიშროებისა და თანამშრომლობის ორგანიზაციასთან. საქართველოსთან გაფორმებული ხელშეკრულებები, თუ ისინი კონსტიტუციაში შეესაბამება, შიდა ნორმატიულ აქტებზე უპირატესი უნდა იყოს. გარდა ამისა, სახელმწიფო აღიარებს და იცავს საყოველთაოდ აღიარებულ ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს, როგორც მარადიულ და უზენაეს ადამიანურ ფასეულობებს. When I read როდესაც მე ვკითხულობ 2006 წლის რეკომენდაციებს, ვფიქრობ, რომ ისინი უფრო ზოგადია და ბევრს არაფერს ამბობენ, ვინაიდან გვაკლია ინფორმაცია. ვფიქრობ, ახლა ჩვენ გვაქვს მეტი ინფორმაცია, მეტი ცოდნა იმის შესახებ თუ რა ხდება და ასევე ვთვლი, რომ მთავრობამ გარკვეული ქმედებები განახორციელა, რამაც განაპირობა გაუმჯობესება. საერთაშორისო პროექტებიდან გამომდინარე, რომლებიც მხარდაჭერილია ამერიკის მთავრობისა და ევროკავშირის მიერ, სახეზეა გარკვეული გაუმჯობესებები. თუმცა ამ პროცესის მდგრადობისთვის მნიშვნელოვანია, რომ გარდა გარე მხარდაჭერისა, თქვენ თავად გქონდეთ სამოქმედო გეგმა. ეს მხარდაჭერა ყოველთვის კარგია, მაგრამ ვფიქრობ იმაზე, თუ რა მოხდება მაშინ, როდესაც ეს ყველაფერი დასრულდება, რა რეგულაციები და საკანონმდებლო ბაზა იქნება. ქალთა მიმართ დისკრიმინაციის აღმოფხვის კომიტეტის დასკვნითი შენიშვნები საქართველოსთან მიმართებაში ანგარიშის განხილვის შედეგად ერთ თვეში იქნება მიღებული. კომიტეტი მიიღებს დასკვნით შენიშვნებს, მათ შორის ძირითად პრობლემურ საკითხებს და რეკომენდაციებს, რომლებიც მონაწილე სახელმწიფოს მხრიდან განსაკუთრებულ ყურადღებას მოითხოვს წინა ანგარიშსა და მომდევნო ანგარიშის შორის პერიოდში.